გამარჯობა. ეს არის პოდკასტი ხედვა. მე ნანა თოშხუა ვარ. უპირველესად გამოვხატავთ მწუხარებას იმ ტრაგედიის გამო, რომელიც სოფში განვითარდა და სამძიმარს უცხადებთ გარდაცვლილთა ოჯახებს, ახლობლებს, სრულიად საქართველოს. ასეთ დროს ყოველთვის აქტუალიზდება ისეთი თემები, რომელიც შეიძლება მსგავსი ტრაგედიების აცილების ერთგვარი პრევენცია იყოს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მოვლენების რეალურად და ობიექტურად შეფასება. დღეს ჩვენი გადაცემის თემა განსხვავებულია, რა თქმა უნდა, და ვისაუბრებთ გორდის თემის საჭიროებებზე, საფრთხეებსა და გამოწვევებზე. და მადლობას უხდი განსაკუთრებით ჩემი პოდკასტის სტუმარს, დიმიტრი გვაბზირიძეს, რომელიც სპეციალურად მოვიდა დღევანდელი პოდკასტის ჩასაწერად. მადლობა, დიტო. არაფერს, ბერეკეთ. მადლობა, რომ მოვიწვით. დიახ, მოგესალმები. აუდიტორიას ვეტყვი, რომ თქვენ ხართ სოფლის მკვიდრი, ასე ვიტყვი, რომ ძალიან განათლებული, ენერგიული, წარმატებული ადამიანი და გულისხმიერი ამავდროულად. უნიჭერეს პიროვნება და ამის გამო კიდევ ერთხელ გმადლობთ. ანუ ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ გორდის საჭიროებების შესახებ და იმ გამოწვევების შესახებ, რომელიც გორდის თემში არის. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა კადრები საპროტესტო აქციიდან, რომელიც ძირითადად გორდში კარიერის მოწყობას ეხებოდა, კარიერის, რომელიც ერთგვარ საფრთხეს წარმოადგენს ადგილობრივების თქმით იმ რელიეფისთვის, რომელზეც გორდია განთავსებული, როგორც ამბობენ, არის მცოცავი და არამდგრადი ნიადაგები და ისეთი ცურავი ქანები. მოკლედ, ეს არის სხვა თემა, ბუნებრივია, მაგრამ თემა, რომელიც ადარდებს და აწუხებს აქ მცხოვრებ ადამიანებს და კიდე სხვა საჭიროებები, რომელზეც ალბათ ვისაუბრებ. ანუ თქვენ იყავით ერთ-ერთი მონაწილე ამ აქციის და მოკლედ რომ მოგვიყვეთ. დიახ, უპირველესად მივესალმები აუდიტორიას, გამოთქვა მწუხარება შოვში დათრიალებული ტრაგედიის გამო. სამძიმრებ ყველა დაღუპულის ოჯახს და ვისურვებ, რომ მომავალში ასეთი რამ არ მოხდეს. რა შეიძლება შეეხება ჩვენი სოფლის პრობლემებს, სისტემას, აქცია ჩატარდა, ძირითადი მოთხოვნა იყო კარიერის ამოქმედება, განახლება მისი ამოქმედების. კარიერის მოქმედება განახლდა გაძლიერებული, ასე იგი გაძლიერებულად, უფრო დიდი წარმადობით, დაახლოებით 50,000 კუბური მეტრი ქვის ამოღების ლიცენზია არის გაცემული, თუ სწორად ამბობ, რაც არის ძალიან დიდი მოცულობა. აქამდე მოქმედ კარიერზე ძირითადად იღებდნენ ზედაპირზე არსებულ ქვეს, არის ქვის კარიერი, ლოდების კარიერი არის. ახლა უკვე სამშენებლოდ, ღობეების და ნუ რა ვიცი ესე და ახლა უკვე მიწისქვედა ნაწილზე გადავიდე, იმიტომ რომ ზედა ნაწილი ფაქტობრივად ამოწურული არის და ამ მიწის ქვემოდან ლოდების ამოღებას ჭირდება თავისებური რავი, შეიძლება აფეთქებას დაჭირდეს ან ძლიერი ტექნიკის მოშავება და მოსახლეობას, ვინც ახლომახლო ცხოვრობს, თუნდაც მოშორებით აქვთ იმის ხიფათის შეგრძნება, რომ იმოქმედებს როგორც ნიადაგის მყარეზე, ეროზიულია ჩვენ ნიადაგები, სადაც და სოფლის ცენტრი, ახლა თქვენს მოგესწენებათ, რომ ძირითადად დაზიანებული არის. და გაჭიანობდა სკოლის შენობა სწორედ ამის გამო. დიახ, გამგეობის შენობა, მოსახლეობის შენობებიც და რა გავლენას იქონიებს ესეთი ძლიერი დატვირთვით ამოქმედებული კარიერი, ეს ძალიან სათულოა, კითხვები არის და ამ კითხვებზე პასუხები აინტერესებს მოსახლეობას. არ არის გინდა თუ არა რომ შეწყდეს და შეიძლება უფრო ნაკლები სიმძლავრით იმუშაოს, ან მოვიდეს დასკვნა, რომ არ არის სახიფათო და ამის საფუძველზე მოვიდეს გარანტიები მოსახლეობის, თუ ვინმეს დაუზიანდება. თუმცა დიტო, არსებობს ვარაუდი, რომ ამ ადგილებში, რომელიც არის მტკნარი წყლის ერთგვარი რეზერვუარი, რესურსი სოფლისათვის, მე მოშორები ცხოვრობ, მაგრამ ჩვენს მისი მიდამოებიდან აქვს წყალი ათვიდინები დაახლოებით 1 კილომეტრზე გადმოყვანილი და იქ წყაროების მთელი წყება გამოდის, მიმდებარეთ ამ კარიერის ქვედა ნაწილი. და სოფლის წყლის უზრუნველყოფის საკითხი ჯერ ისევ გადაუწყვეტელია, მინდა ვთქვა. ეგ გასაგებია, მაგრამ შეიძლება კიდევ უფრო დიდი პრობლემა იმით, რომ საერთოდ წყაროები დაიკარგოს. ამ ძლიერი ზემოქმედების შედეგად ნიადაგზე, რასაც ეს ტექნიკა იყენებს, შეიძლება სიღრმეში 10 მეტრზე მოუწიოს ლოდების ამოღება და ახლა წყალი რა სიღრმიდან გამოედინება, იქ შეიძლება მიმართულება შეიცვალოს, შეიძლება საერთოდ დაიკარგოს და არის ეს შეიძლება, უნდა ვთქვათ იმისთვის, რომ დარწმუნებით ამის თქმა შეუძლებელი არ, მაგრამ ხიფათი არსებობს ჩვენი აზრით. ბატონმა გამგები მერმა ბრძანა, რომ ესე იგი რაღაც ექსპერტები მოვიწვიოთ და გამოვიკვლიოთ, თუ მოგცემენ გარანტიას, ნუ ამში რაღაცნაირად შეთანხმება უნდა მოხდეს თავისთავად ახალ მოსახლეობას და
დაინტერესო ვინც მიიღო ამ ლიცენზია თუ როგორ წაა. მაგრამ გაცემულია ნებართვა. ხო, ნებართვა გაცემული არის და ის დაინტერესებული არის ეს ადამიანი რომ იმუშავოს, მაგრამ ხო მთელი მოსახლეობის ხარჯზე თუ იმუშავოს, მას აზრი არ აქვს. თუმცა სოფელი კატეგორიულად სოფელში აქციაზე შეკრებილ მოსახლეობის უმეტესობამ ესე გამოხატა უარყოფითი დამოკიდებულება, ხან ხიფაც უზნობთ, ესე იგი არ გვინდა რომ იმუშავოს ყოველ შემთხვევაში ამ სიძლიერით მაინც, ამ ხელა მოცულობით მაინც. Ანუ ზედაპირზე რაც არის იმის მოპოვება შეიძლება. ხო, დიახ, რა თქმა უნდა, ეს დიდი მოცულობა არის. ძალიან სიღრმეზე შეიძლება გამოიწვიოს რაღაცნაირი შეუცვლელი პროცესები. ჩვენ ასე ვფიქრობთ. და ასევე გზის საფარზე. გზის საფარის სიტუაციაც არის, ახლა მე ბოლო დროინდელი ცნობებით თქვენს რო თითქოს სხვა მიმართულებით, აი ახლა თქვენი ცით ახალ შენს მას რო გეძახით ჩვენ თითქოს იქიდან ახალი გზა უნდა გაიჭრას. სადაც ეს თვითცლელები ვიულიან ეს ძიმეწონია თვითცლელები, მაგრამ იქაც პრობლემა არის, იმიტომ რომ იქ კერძო ესე კერძო ნაკვეთები არის, სადაც გზა უნდა გავიდეს და როგორც ჩანს იქაც არის რაღაც წინააღმდეგობები და ამ ეტაპზე რა ვიცი და არის წინააღმდეგობები. თქვენ ამბობთ რომ აი 50 ტონიანი მანქანები რომ გაიყიდა. ნუ დაახლოებით 30 ტონიდან ეს დიდი თვითცლელი ხო პატარა მანქანით არავინ არ გადაიტანს ტვირთს, თავისთავად ხადია ჩემია გადაიტანოს დიდი ტვირთი და იმიტომ რომ ყველაფერი ხო თვითხედებულება არის. და სავარაუდოდ ახლა ეს ახალი ტექნიკა რაც მუშაობს ჩვენთან და დიდი წვეობის არის. ესეც საკეთება, იმიტომ რომ ეს ერთი რეისი, ორი და ალბათ გამოდის დაახლოებით 1000-ზე მეტი რეისი, მეტი რეისი გამოდის. ეს ძალაუნებურად სახლის გვერდით რო გაიარს ამ ტევადობის მანქანა, მიცემს სარს, მიცემს კედელს და რაღაცას. და იმის გამო რომ ხელისუფლების ყურადღება, მაქსიმალური ყურადღება მიექცია სოფლის მოსახლეობის ნაწილმა, იფიქრა რომ გზაც კი გადაეკეტა. თუმცა რა თქმა უნდა ხელისუფლებიდან ვისაც შეუძლია ამ საკითხის ან გარანტიების გაცემა, მე ამაზეც მომახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ახლა რახან ბიზნესიც არის და ბიზნესს შეიძლება ვერ შეაჩერო რომ მეორე სახლ მოსახლეობასაც თავის ინტერესები აქვს და აი თუ არის იქნება გარანტია თუ დაზიანდება სახლი, ისე თქვა, ისე რომ დაიბზარება, შეიძლება ახლაც აქვს ცოტა ბზარი, იმიტომ რომ გვამბობ რომ ეროზიული ის არის რა. არა, არის მყარი ნიადაგი ხო იქ. და კიდე უნდა აიღოს თავისთავად ხელისუფლება მოლდებულება რომ არ გადაასახლებს, არ გაუკეთებს და იგივე წყლების შემთხვევაში მე ვერ პირდაპირ ვთქვა თუ ჩვენთან წყლის ის შეიქმნება პრობლემა. მაშინ წყლის ჯერ ისედაც ხოკეთება მოსახლეობისთვის წყალი ჩვენი ხარჯებით აქვს, ეგრეთ და ჩვენი ხარჯით ახლაც ვარემონტებთ და რაღაცას შევით თავრობისთვის არ მიგვართ ასაკეთებს, მაგრამ შემდგომ საადმე სხვაგან, მაგრამ საადმე სხვაგან არ იქნება ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ თელი წყაროები იმ მიდამოებში გამოდის. აი დაახლოებით ძირითადად გორდის ქვედაგორდი ყველა და ზედაგორდის ნაწილი. დიახ, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ არა ერთადერთი, რომელიც ამ აქციაზე განიხილეს. ეს მთავარი საკითხია. დიახ, კი. და ასევე არანაკლებ მწვავე საკითხი იყო გზის შიდა გზების მოწყობის და მშენებლობების საკითხი და იქი თქვა, რომ პრიორიტეტები არ არის სწორად და საჭიროებისამებრ განსაზღვრული, იმიტომ რომ შიდა გზები ისე დუბნებში არ არის მოწესრიგებული, სადაც ცხოვრობენ ადამიანები და რატომღაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გაკეთდეს ისეთ ადგილზე, სადაც ვთქვათ მცხოვრებნი არ არიან, მაგრამ არის საკურორტო ლოკაცია, ასე ვთქვათ, და მისასვლელი გზის მოწყობა იგეგმება, სადაც ასე ვთქვათ ხდება ტურისტების გადაყვანა, ადგილობრივები მუშაობენ ამ გზის მონაკვეთზე და შეიძლება ითქვას, რომ ეს ადგილობრივი ადამიანების დასაქმების ინტერესშია ერთგვარად. თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ იქ მცხოვრებ ადამიანებს სოფლის ინფრასტრუქტურის მოწყობა არ უნდათ, მაგრამ ისინი ფიქრობენ, რომ საჭირო ები და პრიორიტეტები უნდა იყოს ზუსტად შეფასებული და ამის მიხედვით დაიხარჯოს ჩვენი მოქალაქეების მიერ გადახდილი თანხები, გადასახადები მოკლედ და ბიუჯეტის ფული. ანუ თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? და ცლად შევეხები ამ საკითხს. კი ბატონო. ესე იგი, გორჩი მოგესენებათ, უკაცეს კანიონი მდებარეობს, რომლის ინფრასტრუქტურა ესეთნაირად არის, ასე ცენტრალური ვიზიტორთა სახსვეზე ჩვენ არის სოფლის ცენტრში. და თვითონ კანიონი იქიდან მოშორებით მდებარეობს ხეობაში, დაახლოებით 2 კილომეტრი, ალბათ კილომეტრი ნახევარი შეიძლება, ზუსტად 2 კილომეტრი თქვათ არის იქ, ამდე ნიუალი ადგილი არის. მაგრამ მოეწყო ბილიკები დადიანების ხო ტყეპარკის გავლით, მოწყობილი არის შესანიშნავი შვენიერი ბილიკი და საერთოდ კონცეფცია ასე ვთქვათ იყო იმის, რომ ესე ბილეთს იყიდა და გადაივიდა ნახავდა, დიახ, ამ ბილეთით ტყეპარკსაც დაათვალიერებ და ტყეპარკის აღდგენაც იყო თავიდან აი ამ თელ სისტემაში, მაგრამ შემდგომ ეს არ მოხერხდა და მარტო კანიონი გაკეთდა. მე ვიცი ვინც იყო ამის ორგანიზატორი, აი ამ ადამიანისგან, რომ ეს ასე იყო ჩადებული. ახლა ჩვენი სანახაობა არის, თუ რამე სანახაობა, ასწლოვანი ხეები არის, ხეივანი შენარჩუნებული და მათაც ჩვენი სანახაობა. ანუ
წანი გარემოში. რა თქმა უნდა, ჭრდილში, ჭრდილში, აივლის თითქმის თელეგზა გადაის ხეების ქვეშ, თითქმის ახლა ცოტა დაღმართია იქეთ არის იმადონ. Ну, ეს არის ჩადებული, მაგრამ ახლა ზოგიერთი ტურის ზოგიერთს კი რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაწილს მრჩევნია მანქანით ჩავიდეს. Да, рахан არ არის, ახლა ესეთი გრუნტის გზა არის ერთადერთი და მაღალი გამავლობის მანქანებს შეუძლია ჩასვლა. თქვათ იგივე როგორც ჩვენ მარშრუტებს ვეძახით, ან ავტობუსი გვერჩავა და არც ერთ პატარა გამავლობის მანქანები. Და აი ამის გამო დაახლოებით 70-80 კაცი ახლა საშუალო თუ ამბობ, შეიძლება ერთდროს რამდენიმე ემსახურება ტურისტებს. Ისეთ ალტერნატიული გზა უნდა გამოიყენოთ. აბსოლუტური რომ გამოიყენოთ ალტერნატიული გზა. ალტერნატიული. ესენი ემსახურება ტურისტების გადაყვანას. Да, გარკვეული შემოსავალი არის თავისთავად, ახლა ტყუილად ეგ არავინ არ გაჩერდება. Და ამის ახლა არის ეს ამ გზის ნაწილი გაკეთდა, სადაც მოსახლეობა არის და იქ სასაფლაო არის, ისქამდე გაკეთდა, მაგრამ ჩება კიდე მონაკვეთი, კაცი უფორთული მონაკვეთი, რომელიც შეიძლება, ხო, იქ მოსახლეობა არ ცხოვრობს, უბრალოდ მიდის ხეობაში ოკაციას განან. შეიძლება ამ გზის უბრალოდ მოწესრიგება კიდე უფრო შეიძლება, მაგრამ ახლა არის სხვა პრიორიტეტები, მაგალითად ჩემს უბანში არის უბანი, ხო, რამდენიმე უბანში გაკეთდა სადა რაზეა საუბარი, მაგრამ ყველგან ერთად ვერ გაკეთდება, უბრალოდ ჩვენ გონია რომ სადაც მოსახლეობა ჯობს იქ გაკეთეს და რაიონის ბიუჯეტი შეზღუდული არის, ეს ჩვენც ვიცით ბატონო მერბელცანა და რახან შეზღუდული არის, ჯობია რომ მოხმარდეს სადაც მოსახლეობა არის და იქ ასე თუ ისე მუშაობს ეს ინფრასტრუქტურა. ამას ემატება რომ ის 70-80 კაცი შეიძლება კიდე დიდი ვარაუდით თუ კი გზა ჩავა კანიონამდე და ყველა მანქანა მოახერხებს იქ ჩასვლას ტურისტების მანქანა, შემდგომ ესენი დარჩებიან უმუშევრად. თუმცა სოფელში იყო ასევე მოთხოვნა იმისა, რომ ახალ ლოკაციებამდე ყოფილიყო მისასვლელი გზა, თუნდაც ეს მაღალ გამავლობის მანქანებისთვის ახალი ტურისტული ობიექტი. ახალი ტურისტული ლოკაციები იმის ჯერ ისედაც საინტერესო არის ტურისტული მიზნით და ნამდვილად საინტერესო ისინია, ნამდვილად საინტერესო ახლა ასხისთვის იგი ვინც იცის და როგორც ისე არის საოცარი გადმოსახედები თელი დასავლეთ საქართველოს ალპური ზონაა. სვანეთი ჩანს, რაჭა ჩანს, თელი შეიძლება ხარაგაულის გამოშთეს იქ ნახოთ ბაზა და ზღვისპირი ჩანს. Ну ახეს ზოგჯერ შეუერღებელი თვალები, ხო შეიძლება რომ დაყენდეს ისინი რა ზურბინდები თუ რა ჯოგიტები. ერთი ჩემი აზრითა, ბევრის აზრითა, თავრობის აზრითა, სხვათაშორის თავრობის აზრითა, ეს არის ძალიან ტურისტულად, თქონ გასაკეთებელი არის და ასეთი ის იყო სოფელში, რომ წელს უნდა დაწყებულიყო ამ გზის რეაბილიტაცია, მაგრამ ჯერჯერობით არ დაწყებულა. და ასკის გზამ. ასევე უნიორეს ეს შვენიერი ადგილი, საიდანაც ასე ჩვენი თურჩიდან ჩამოვარდა წყალი გამოედინება და ისე შვენ. ეს არის ალტერნატიული, სადაც შეიძლება თქვა თუ კი ეს ოკაცეს კანიონამდე გაკეთო, ხო, აუცილებელი არის და იქ რაღაც კომერციული ინტერესები არის, ამბობენ და იმათი ინტერესების გათვალისწინება აუცილებელია. და ხო, თქვა კომერციულმა ინტერესებმა, ადგილობრივ თა ინტერესებმა. აი, ალბათ რამდენიმე ადამიანს ექნება და ინტერესებს ალბათ ეწირება. ალბათ ამბობ, იმიტომ რომ დაწუნებით ამ თქვა ეწირება, თქვა დაახლოებით 100 ოჯახის და კიდე უფრო მეტია იმიტომ ოჯახში რამდენიმე ადამიანი ცხოვრობს და იქ შემოსავალი ყოველას ხმარდება ხო თავისთავად ხადი. Да, ценასა შეთანხმებაც იყო, მე რამდენად ვიცი ახლა იქ მომუშავებს და ხონის მერიას შორის ან შეიძლება უფრო მაღალ დონეზეც, რომ აი ეს ტურისტული მიმართულებები უნდა დაწყებულიყო წელს. ძირითადად ასხი მაინც განსაკუთრებულად ასხის მიმართულება, რომელიც ახლაც მაგარი სიტუაცია არის, თუ კი გაკეთება და ალბათ გაკეთება დარწმუნებულია, რომ უბრალოდ წელს რა ვიცი, თობას შეიძლება არ დაწყებულა. Да, ეს გახდებოდა ატირა და იქ მომუშავე ადამიანებს, თუ მანქანა დაჭირდებოდა, თქვა ტურისტ დაჭირდებოდა. გიდი პასუხი გარდა იმისა, რომ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მე ახლა მეგეობნებით ხალხში გავცელებული ხმებს და თვითონ იქ ვინც მიმართ, რომ იყო ამაზე შეთანხმება, რომ ეს ალტერნატიული გზები უნდა დაწყებულიყო და ამის შემდგომ გაკეთებოდა ის ბეტონის საფარიანი გზა და თვითონ კანიონამდე. მაგრამ რახან ის არ კეთდება, იქეთ არ დაწყებულა სამუშაოები, ამიტომ ეს ღელვარება გამოიწვია და აღშფოთებაც გამოიწვია მათ შორის, რომ ფაქტურად შეთანხმება დაირღვა. ამათ სამუშაოს საფრთხე ექნება რეალურად. მეორეც არის, არ არის აუცილებლობა, იქ მესმის რომ კარგი გზა ყველგან, მაგრამ მე ბატონო მერს ეკითხე, ცოტა ისეთი საუბარი იყო, ბევრი ხალხი იყო და მან ახსნა რომ ეს ესე იგი უსაფრთხოების მიზნებით, ახლა მესმით ეს უსაფრთხოება ნებისმიერ საკითხში შეიძლება მოვიყვანოთ, მაგრამ ამდენი ხანია მუშაობს, ახლა მართლაც ზოგჯერ გაცილებით მეტი მანქანაც მუშაობდა იქ და არანაირი მარცხი არ მოხდარა, ასე ვთქვათ, არც არანაირი ტურისტი არ დაზარალებულა და ჯერჯერობით შედობია. Ну да, თუ ხდება ასფალტირებულ გზაზე ხდება შემთხვევები და ავარიები. მეორე არის კიდე ერთი, ეს არის შეიძლება ახლა ეს არანაირი აი კრიმინალის შემთხვევაც არ მოხდარა.
ახლა ამდენი წელია 7 წელია დაახლოებით თუ 6 ზუსტად არ ვიცი შეიძლება მეტის არაქს მშვიდობა ამდენი ტურისტი დადის გადასერავს ან ტყე პარკს ვოკაციონალ ადგილებში დადიან თუკიდაც ხალხში დადიოდნენ ბევრი დადის ნაღდი ფულით ან ახს ფუც აჩვენენ კიდევაც ხო და არიან მაქსიმალურად ხო და ყველა პასუხისგებლობით არიან და ახლა თუ კიდა ვინმეს თქვა რო ნახან ახლა ყველა მუშაობს ასე თუ ის ყველა საქმებულია და შეიძლება ვერსაც ვერ იყოს მაგრამ იმის თუნება რა აქვს რომ რაღაცა უკანონო გზებით თქვა ხო დაიუფრო რაღაც მით უმეტეს რო ახლა ტყეში აღი მიდის თქვა ორი უმწეო ძალიან ბევრი დადის ასე ორი უმწეო ქალბატონი პირიქით მე ვიცი ანუ გორდელები დამოკიდებული ხო და პირიქით პატივიცემა და ახლა პოლიციელები რა თქმა უნდა ნახტამსაც კი არავის არა რა თქმა უნდა პოლიციელები პატრულირებენ და რა თქმა უნდა მაგათ დამსახურებისა ეს უსაფრთხოება მაგრამ ძირითადად მოსახლეობის განწყობაც არის თვითონაც იმიტომ რომ ყველა ხვდება რომ ტურიზმი დამოიყურა პატივისცემით კეთილად იმიტომ რომ ერთ ტურისტს შემდგომ მეორე შეიძლება მოიყუროს მესამე მეხუთე და ყველასთვის კარგი არის აი ეს პრობლემები არის და თუ ამაში მოხდება თანხვედრა შეთანხმება არანაირი ის არ არის ახლა რაღაც საჩქარო აუცილებლობა იმის რომ იქ და მომავალში რა თქმა უნდა გაკეთდება მაგრამ იქნება ალტერნატიული გზები ისევე მოეწყობა ასხის მიმართულება ონიორის მიმართულება შეიძლება თვეჩოს მიმართულება ის არის რომ ახლა იმათ მარო შეთანხმებით ურთიერთ პატივისცემით ურთიერთ შეთანხმებით ეს შეთანხმება რაღაც დონეზე მიღწეული იყო წინ აი მაგათა შარშანაც იყო ამაზე აქციები შეხვედრები რომ ამ ეს ხალხი არ დარჩეს უმუშევარი და არ წავიდნენ სოფლიდან და არ გაიცავდნენ. თავისთავად ბევრ მათგანს მოუწეს სოფლის დატოვება, ან საზღვარგარეთ წასვლა, ან სხვა ქალაქში გადასვლა და იმიტომ რომ ახლა მაგათ ჩვენ სოფელში ძირითადად ტყეში მუშაობა იყო და ეს მესაქონლეობა მეტი სვანერია. შემოსავალი არ არსებობდა. კი, მიგრაციაც ამან გამოიწვია. აა, მიგრაცია ისედაც არის სოფელში, ისედაც არის, ახლაც არის, მაგრამ გაცილებით მეტი მიგრაცია იქნება, ძალიან სოფელში ალბათ ცხოვრობს დაახლოებით 1000 ადამიანი. ამდენიც არის ცხოვრობს, იქნება დაახლოებით 300 ყოფილი ოჯახი. სავარაუდოდ. შეიძლება ამდენიც არ არის. და ახლა 100 ოჯახი რო დარჩება ამ მომენტისთვის ის არ არის ახ მანდამა ის ერთადერთი შემოსავალი, მაგრამ ძირითადი შემოსავალია იმათვის. იმიტომ ამ დაახლოებით 4-5 თვეს როცა აქტიური სამუშაო ის არის, ისინი ყოველდღე იქ არიან და ბატონო დიმიტრი, გარდა ამისა, იქ იყო ასევე საუბრები იმის შესახებ, რომ ადგილობრივი საჭიროებების მოგვარების დროს ხშირად ჩნდება პასუხი, რომ არ არის საკმარისი თანხა ან ადგილობრივ დონეზე არ შეუძლიათ რაიმე თანხების განკარგვა. ძალიან მცირე პრობლემის მოგვარებისთვისაც კი რაღაც ისეთი ტენდერი უნდა გამოცხადდეს, რაღაც ისეთი პროცესი უნდა დაიწყოს ბიუროკრატიული და სოფლის მცხოვრებლების აზრი არის, რომ შემოსავლების სოფლიდან მიღებული შემოსავლების, აი თუნდაც ამ ტურისტული სფეროდან მიღებული შემოსავლების რაღაც მცირედი პროცენტი დარჩეს სოფლის ბიუჯეტში და მოხმარდეს სოფლის საჭიროებებს, განკარგონ თავიანთი შეხედულებისადმებრ, მაგალითად ხიდბოგირების მოწესრიგებისთვის. აი მაგალითად მე სულ ამას ვამბობ, რა, აი მაგალითად კვები საკითხი მოწესრიგდეს, შეიძლება კი სახელმწიფოს გადაწყვიტოს მომავალში, მაგრამ სკოლაში აი ერთჯერადი კვება რო იყოს ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ყველას არ აქვს თუნდაც კონდეს და ახლობი 9 საათიდან 2 საათამდე 7 საათამდე აი ბავში ხო შე ფაქტიურად შეერი გამოდის ხო ასე და უნდა ისწავლოს და ტვირთვა აქვს და თქვენს ადგილზე რომ იმ მცირე თანხას ეს იქნება 10% თუ 5% ნუ რაც იქნება შემოსავლის რაღაცა პროცენტი ადგილობრივი საჭიროებებით ანუ თემი განსაზღვრავს ეს შეიძლება სახელმწიფოს გადაწყვეტა ამ მომენტში არ არის ესაკეთი გადაწყვეტილი მაგრამ შეიძლება ამის გარდა უამრავი საჭიროება არის უამრავი და მაგაზეც ვიტყვი რაღაცებს არის რაღაცა ესე წვრილმანის საკითხები ალბათ ყველა სოფლისთვის დამახასიათებელი იგივე ჩვენი სოფლისთვის დამახასიათებელიც არის ეს ესენი საკითხები და მაგრამ ამ საკითხებს რო ვკითხეთ ბატონმერს ძანა რო ახლა ვიცით რომ ხონდეს რაიონი დოტაციური არ არის შემოსავლები ჩვენ ყოველთვის ქონდა ამაზე მე რამდენჯერმე თქვია ბატონ ჩვენ სოფლის გამგებელთან რო აი ეს მაგრამ არ არის ამის საშუალება ნუ არ გვაძლევენ რა ვიცი შეიძლება უხეშათობა მაგრამ კანონდელობითაც ეტყობა არ არის ასე კი ჩვენ ეხა ისეთ თემებსაც შევეხეთ ბატონო დიდო რომ რომელიც თქვა ადგილობრივ დონეზე ვერ გადაიჭრება ვერც მერის დონეზე გადაიჭრება ეს არის ხელისუფლების სხვადასხვა შტოს მიერ გადასაჭრელი თემა მაგალითად საკანონმდებლო დონეზეც შეიძლება ამ თემაზე საუბარი და მე ვფიქრობ რომ ჩვენ დავიწყებთ დღეიდან ზრუნვას იმისთვის რომ ამას მიეცეს იურიდიულად წორი ადვოკატების წორი მიმართულება. სიტუაციაც ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება და ეს პრიორიტეტად არის გამოცხადებული, რეალურად ეს ჩემი დაკვირვებით
თლიანად ცენტრალიზებული იმაზე არიან დამ ნუ არ ვიცი შეიძლება რომელიმე რეგიონში იგზნობა სადმე არ ვიცი ახლა ჩვენ ჩემ სადაც მე მოძრაობა მიწევს არ იგზნობა ჩვენთან ხონის რაიონში არ ამარტო გორჩი ხონის რაიონში ვფიქრობ ყველაფერი ცენტრალიზებულია და რაც აქვს ახლა ჩვენს მერიას ეს კეთება მგზები და რა კიდე რა ვიცი ერთად ეს ცენტრალური ბიუჯეტით ან გრანტებით და საერთაშორისო საქმარებებით და ადგილობრივი თვითმმართველობა ვერ გაძლიერდება და არ იქნება ასე ვთქვა თავის ჭკუაზე თუ ფინანსები არ ეკნა ხო ეგ ელემენტარული არის ბორჩი რომ ავღნიშნოთ პრობლემების კურსში არის კი დაინტერესებული არის რა თქმა უნდა აქტიური პაციენტი ბზანდება რა თქმა უნდა აქტიური ადამიანები ბზანდება მაგრამ ხელფეხი შეკრული აქვს ასე ვთქვა კანონმდებლობით და ამ შეიძლება აი მაგალითს გეტყვი ახლა უბრალოდ მაგალითს ჩვენი სკოლის გოგონათა საფეხბურთო გუნდი ძალიან სახელოვნად გამოვიდნენ ტელესაქართველოს შემოე პრიზიორები გახდნენ რაღაცა დონეზე ჩემპიონებიც და ყოველთვის ჩვენი გამგებელი ანაქტიურად დაყვებოდა და თავისი ჯიბის ფულით ახლა ბავშვებს არსენს დიახ ბატონი არსენს და ნუ დაყვებოდა ვიცი ახლა ლევანისგან ვიცი და ისედაც ვიცი და თავისი ჯიბის ფულით იმაშობა რა ბავშვები რო წახალისებინა ხანს კაფეში დავპატიჟებ ხანს რაღაც ახლა რო კონდეს მაგას ბიუჯეტში თვითონაც ხონის მერიამ რაღაც პატარა პრიზები გადასცა და თვითონაც ის ხო დაასაჩუქრებდა რა სოფლიდან ასე თქვა სოფლის იმიდან იქნება კი ბატონო დიახ აი ამის თქმა მინდა აი რაღაცნაირად ხო ეგ ერთი პატარა მაგალითი არის ამის გარდა არის აი ხალხი ვინც საჭიროებს რაღაც დახმარებას კი ბატონო არის სოციალური მაგრამ ის არ შველის ან ერთჯერაც ან რაღაცა და აი სოფლის ბიუჯეტი მე მგონი ამაში გამოიყენება და ეგ მარტო გორცი არა ყველა სოფელს უნდა ქონდეს თავისი ბიუჯეტი მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი სოფლის შემთხვევაში ახლა ისიც ანუ ამ შემოსავლებიდან რაღაცა პროცენტი დარჩება ჩვენ სოფლის შემოსავლების რეალური წყაროები არის ხო ეგ არის მოიწყოს ინფრასტრუქტურა საპირფარეშოები გაკეთდეს თავისთავად ფილოგირები გააკეთდეს ღობეები ანუ უფრო ესთეტიკურად ლამაზი სოფელი დახვდეს თუნდაც ტურისტი ბატონო ახლა მარტო ტურისტი საპირფარეშოები და საპირფარეშოების გაკეთება იქ დაიშვა ეს საკითხი და აბსოლუტურად მართლა დაიწვა სწორად ეგ შეიძლება სოფლის იმას არ თუ არ ეკუთვნის იმიტომ რომ იქ ტურისტები მოძრაობენ ძირითადად და მათი მომსახურე ხალხი ვინც არის ინფრასტრუქტურა ეს იმ სფეროს ვინც გააკეთა ეს ინფრასტრუქტურა იმას უნდა გაეთვალისწინებია და ეგ ელემენტარული არის მე მგონი ეს ასეთი რაღაცა როგორ შეიძლება ასე დაუშვებლობა და იმათმა უნდა გააკეთო თუ არა და თუ კი საშუალება ექნება სოფელიც გააკეთებს რა პრობლემა არის დიახ და მინდა ასევე აღვნიშნო რომ ხიდმოგირებს ამაზე ბოდიში რომ შეგაწყვეტინათ არის 3-4 მიმართულება ხა ჩვენ სოფელში ორი მიმართულება გააკეთდა ამისთვის მადლობა ეკუთვნის რა თქმა უნდა მერიასაც და ნუ ვინც ხო ვინც ჩაერთო და იმას ნახა არავინ არ ეთხოვს იმას რომ ყველა ერთად გააკეთდეს და ეს არ შეიძლება ჩვენს გარდა სხვა სოფლებიც არის და სხვა საჭიროებებიც არის მაგრამ არის ორი სამი მიმართულება რომელიც ერთ-ერთი ჩემი ქუჩის ისიც არის ახლა არასდროს არ მიმართავს უბრალოდ მორიდებით იმას არის ბანგვეთის მიმართულება და მაჭაკეთის მიმართულება არ არის ისეთი ვალორი სხვანაირი სოფლები მაგრამ ხალხი ცხოვრობს და ზნელად მისასვლელი არის რა და თვითონ მერმაც აღნიშნა ეს საკითხი და აი მე მაგალითად მგონია რომ ჯობია რაც საშუალება არის ჯობია დაიხარჯოს ამ რაღაცის მოწესრიგებაზე ახლა სოფლის პროგრამით კი იხარჯება მაგრამ აი ძირითადად მოხრეშვა შემდეგ ეს მოხრეშილი გზა მე აქვს იმიტომ რომ ჩვენთან ფერდები არის ძირითადად მოვა დიდი წვიმა და ის წაღებული არ და ისევ გასაკეთებელია ჩვენს ქუჩაში აღმართულა და დაახლოებით რამდენი მეტრო არის 100 მეტრო ალბათ და მე ზუსტად არ ვიცი ახლა შეიძლება მაგრამ 8000 თუ 9000 დაჭირდა 100 მეტროს ბეტონის დაგებას ეს სოფლის პროგრამის ის გამოვიყერეთ მაგრამ შემდგომ ახლა სხვა რაღაცაზე დაჭირდეს სოფლის პროგრამა და ვერ გავაგრძელეთ რა არის ნუ რაღაც პატარა მონაკვეთი გავაკეთეთ და არის ან ცუდი გზა და რა ვიცი არის ასეთი პრობლემა და რაც საშუალებაა რაიონის ბიუჯეტში ჯობია რომ აი მას დაეხარჯოს და აი ამ დიდი ინფრასტრუქტურა ხა დიდი ინფრასტრუქტურა არის ტურისტული ჯობია თვითონ თუ კი გააკეთებს მე მახსოვს ამ მოხრეშვით სამუშაოებზე ჯერ კიდე 10-15-20 წლის საუბრობდით რომ ეს მოხრეშვა ჩაყრილი თანხა და განსაკუთრებით 20-30 წლის წინ რომ დაწყებულიყო ეს პროცესები კი ახლა მოუბეტონებული იქნება აუცილებლად იმ თანხით რაც ახალს დაეხარჯა მაგრამ ეს უკვე არასწორი მიდგომა ახლა ეს მიდგომა შეცვლილი არის ახლაც არის მოხრეშვის ისინი რა ჯობი ბევრი გაკეთდება ჩვენ ამაზე ერთმანეთში დავამოგვიხდა ჩვენ იმას რომ ნუ მესმის ახლა 8000 ლარად გაცილებით მე მოხრეშვა ცირედროით განსაკუთრებით სადაც თავდამართი არის
არის ვიწრო ქუჩები, არ აქვს ესე წყლი, თუ კიდე კონდეს კიდევაც, მაინც არ შველის მაგმაგას. იმიტომ რომ ერთხელ რომ მოვიდეს ძლიერი წვიმა, ერთხელ და მოდის ყოველთვის, ერთხელ და ახლა განსაკუთრებით მოდის, იმას იმხრეს აიღებს და პირიქით მე ტრაქტორია. დიდო, მე აუცილებლად უნდა შევეხო იმ თემას, რომ აი ყოველ ჯერზე როცა არის არჩევნები, არ აქვს მნიშვნელობა ადგილობრივ თუ ცენტრალურ დონეზე, როცა კანდიდატები მოდიან, ამ საჭიროებებს ეცნობიან და გარკვეულწილად გვპირდებიან კიდეც, რომ ამ პრობლემებზე ისინი იმუშავებენ. მე არ ვიტყვი რომ თქვათ რაღაც თემები არ დაიძრა მაგალითად სკოლის მშენებლობის საკითხი, თუმცა გაჭიანურდა დროში და ის ვინც ტენდერი მოიგო აღმოჩნდა უპასუხისმგებლოდა სამწუხაროდ ხელისუფლებამ ვერ შეძლო დროული გაკონტროლება, მექანიზმები ვერ ამუშავდა იმისთვის რომ ისინი მეტი პასუხისმგებლობით მოკიდებოდნენ ამ თემას და დროში გაჭიანურდა, მაგრამ ფაქტია რომ ეხა დღეს მიმდინარეობს იქ სამუშაოები და როგორ იქნება და ეღირსოს ჩვენ სკოლას სოფელ სკოლა 2026 წელს უნდა დასრულდეს დასაწყისში თუკი დასრულდება თუ დაუჯერებ დაახლოებით ალბათ 6 წელიწადი გამოდის მაგის დი ახან და ძალიან გაიწელა დროში ხო და ანუ იმის თქმა მინდა რომ ამბობენ რომ ისინი ამ პრობლემების მოგვარებაში იქნებიან ადგილობრივებთან ერთად. ანუ რა ხდება დღეს? ბატონი გივი არის თუ არა საქმის კრუში? მე მახსოვს რომ ბატონი გრიგოლი ძალიან აქტიურად იყო ჩართული წინა დეპუტატი. ანუ ეხა არის თუ არა ბატონი გივი საქმის კრუში? შეიძლება თუ არა მასთან ერთად ეს თემები ჩვენ პარლამენტში დავაყენოთ დღის წესრიგში ან სხვა ინსტანციებში? აი არის მთელი რიგი თემები რომლებიც პარლამენტში უნდა პარლამენტი უნდა გადაწდეს. აი ეს თანხების ადგილობრივი ბიუჯეტში დატოვება, ეს მე მგონი იქ უნდა გადაწდეს. არის მეორე თემა, აი რახან თიანი სოფლები ვართ, ახან ტყეები გვაკრავს და რახან აი ესეთი სიტუაცია არის. ტყის ცოტა შეღავათიანა სარგებლობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ახლაც ალბათ კანონიერად სადება მორები, ამ მორებს აქვს შემდეგ ნარჩენი. ასე ყველა ხის თელემასა არ არის საჭირო მორისთვის და ჩება და ის პება და ფუჭდება ტყეში. არავინ ვერ ამოსარგებლოს იმ მორის დამამზადებელ იმას, ხო, ვინც იმას არ აინტერესებს იმის წამოღება და ჩება. აი ასეთ რაღაცეებზე შეიძლება ცოტა შეღავათიან, მაგრამ ეს კანონით უნდა იქნეს დაშვებული, იმიტომ რომ ახლა მარტო გორდისთვის ამას ხო ვერ მოგცევს ნებართვას, თქვათ, ვინც აკონტროლებს ამ სიტუაციებს. მე მგონი ასეთ საკითხებზე უნდა იქნეს ან ადგილობრივი მოსახლეობისთვის თქვათ ადგილზე არის რაღაც სახე, მაგივე თხილის ულ ამაზია საუბარი, თხილის თქვათ ეს არის აი ლობიოს იმასთვის ვიღენებთ, ხო ხვდებით ამ ლობიოს? ხო, როგორც ვეძახით. ნუ ახლა ჭიგოს, დიახ. ეგ არის ელემენტარული, თხილს რო გადაჭრი, ეგრევე ამოიყრის და არის პობა ის რა არ არის, აი ბუნებას ამით ზარალი არ ადგება და ამაზე არ უნდა იყოს შეზღუდები ახლა რაღაცა. ხო, ნუ ამისთვის საზღვარგარეთ ხო არ მეყოს ან და თქო არ მეყოს, იმედია რომ ადგილობრივს რომ გამოიყენოს და ის თხილი კიდე ამოიყრის 2-3 წელიწადში ისევ ისეთი გახდება. რა თქმა უნდა, ეს ისეთი არის, ალბათ თხილი ისეთი და საერთოდ თუ კიდე აი აკაციის ისეთი კულტურა რომელიც დია, თან ისეთი მასი არის, ხა საქონელია, ჯერ არ ჭამს და მეორეს ვერ აფუჭებს. ეგ არის სულ სალაპარაკო ხალხის უკმაყოფილებას და რატო არის ეს ასეთი კანონი რომ არა ყოველთვის ვაძლებთ სწორ მიმართულებას, ანუ შევიკრიბებით, ვილაპარაკებთ, დავიშლებით და დამთავრდება ამით ყველაფერი. ხო, არ ვიცი ეს ახლა იგივე ბატონი არსენისგან მე თვითონ ახ ნათქან ხშირად საუბრობ და მეო დავაყენებ აი ესეთი დაახლოებით ასეთი საკითხი და იმას საკრებულოს ხდომებზე ისე საუბრობდა. არა, უფრო მაგალ დონეზეც ყოფილა, ახლა ზუსტად ვერ გეტყვი, მე მგონი ქუთაისში შეიძლება თბილისშიც იყავს და ახლა თამამი კაცი არის და ახლა ეს ყველა სოფლებს ვისაც ასეთი მდგომარეობა უდებარეობა აქვს, ყველა სოფლეს ნუ ჩვენზე მეტი მთიანი რამდენი სოფელი არის. და მეო დავაყენე საკითხი, თქვიო, წამოვე ხომ ახლა დავაყენე საკითხი, ეს კი არ გადაწყვეტი, მაგრამ და ჩემსავით ნამდვილად სოფლებსაც ამის თქმა და ვერ ვედავდენო და გოუხარდენ და ყაში შემეგებინო, მაგრამ ну, в любом случае проблема რჩება. Да, айцос ხალხის უკმაყოფილებას. Да უკმაყოფილებას ერთადაც რა შეზღუდულიც ხარ, ახლა შეიძლება ისეთ ადგილას მოჭო რეინჯერმა ვერ მოგაგნოს და ნუ ახლა არ დაგაჯარი, მაგრამ იმის ხიფათი შეგძნება რატო უნდა იყოს, რა შენი ეზოს კუთხეში წერე. დიახ, ხო, კანონდარღვა გამოდის, რა თქმა უნდა. ხო, კანონდარღვა და ძალაუნებურად ახლა კანონდარღვა არევის არ უნდა და მე მგონი ეს არ უნდა იყოს კანონდარღვა. და ეს ალბათ პარლამენტში უნდა გადასწრეს, ხო, თავისთავად ცადე. რა შეიძლება ბატონ ჩვენს დეპუტატთან ურთიერთობა? დიახ. ახლა მე პირადად მე არ ვარ აქტიურად უბრალოდ ჩართული და არ ვიცი, ახლა ჩვენს მეგობრებს ხონდა თუ ურთიერთობა ვერ გეტყვით, არ ვიცი. ჩვენ უფრო რამდენადაც მე ვიცი ამ საკითხებზე ხონის მერიას
და შეიძლება სამხარეოშიც მასშები და მე არ ვიცი ახლა იმასთან ხონდა თუ არ ურთიერთობა. და ბატონო თვითონ ვიდრე დავასრულებთ ახლა ჩვენ შეხვედრას, მინდა ასევე ერთ თემას შევეხო, რომელიც ადგილობრივებს აწუხებთ ნამდვილად. კანიონიც, მათ შორის წყალვარდნილიც ჩვენთვის იყო ჩვეულებრივად ღია და მისასვლელი იყო, ასე ვთქვათ, შეუზღუდავი მისასვლელი გზა. მას შემდეგ ცები ჩატარდა, რას მოეწყო, ანუ სავალი ბილიკები, რაც ინფრასტრუქტურა განახლდა, გახდა ფასიანი და მით უფრო ძვირი გახდა, რაც ღამის განათებები დამონტაჟდა. სიკეთეების ნახვა ადგილობრივებისთვისაც და ტურისტებისთვისაც არის ასევე ფასიანი. შეიძლება იქ არიან ადამიანები, რომლებიც ამ ბიზნესით სარგებელს იღებენ და მათთვის ეს ფასიც მისაღები იყოს, მაგრამ თქვენ ახსენეთ ბანკვეთი, მეჭია, იქეთ გადაღმა სოფლები, ქვედაგორდი, ქვედაგორდის ფირცხალავების უბანი და ასე შემდეგ. ისინი ნაკლებად სარგებლობენ ამ სიკეთეებით. ანუ ისინი გარდა იმისა, რომ იგივე პირობებში ცხოვრობენ, გზებიც ვახსენეთ, მათთან მისასვლელი გზებიც და ხიდბოგირებიც არ არის. და ჩემ უბანში ძირითადად რომ მაშინ იქიდან არანაირი სარგებლობა. მაგრამ არანაირ სარგებელს არ იღებენ, მაგრამ ანუ ამ ადგილობრივი, ასე ვთქვათ, სანახაობების ნახვის შესაძლებლობა ფულის გარეშე მათ არ აქვს. ანუ ადგილობრივები თვლიან, რომ ადგილობრივთათვის ამ ლოკაციებზე შესვლა არ უნდა იყოს ფასიანი და მით უმეტეს იცით, რომ საკურორტო ზონაა და ჩვენ სტუმრებს ვიღებთ ხოლმე ზაფხულობით და ძალიან ბევრი სტუმარი მოდის და მასპინძელი რატომღაც თავს ვალდებულად თვლის, რომ აი ყველა სტუმარს გაუწიოს ერთგვარი მეგზურობა და წარმოგიდგენიათ, ეხა გორჩი ცხოვრობს ადამიანი და მას სეზონზე შეიძლება ამ ადგილების მონახულება, იმიტომ კი არა რომ ის ინტერესშია, რომ ეხა არ უნახავს და ნახოს, მაგრამ იმისთვის, რომ სტუმარს წაუძღვეს, აჩვენოს და ათვალიერებინოს, შეიძლება ერთ სეზონზე 6-ჯერ 7 ჯერ 10 ჯერ მოუწიოს შესვლა და ხო უნდა დაპატიო, თან სტუმრებიც უნდა დაპატიჟო ეხა და ხო წარმოგიდგენიათ, ანუ თავისი ხარჯიც ემატება ამ ყველაფერს და ანუ საკუთარი ხარჯი მაინც რომ არ ჰქონდეს, ხვდებით? ანუ ეს თემა არის, ამაზე გვისაუბრია რა სამი. ანუ ამაზე თუ გვისაუბრიათ და არის თუ არა ლოგიკური ამ საკითხის დასმა. ბილეთ არის თითქოს და რა ვიცი ცოტა შეხავათი უნდა იყოს ფაში, მე ასე გავიგე ბილეთების ფაში თან ადგილობრივისთვის. მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ სწორებზე თავს სტუმარ მოგვი ამას რო დაპატიჟებ, თქვა და შემდა დაპატიჟებ, ამას ვიარო შემდა გადაუხადო ფული. შეიძლება რამდენჯერ მოგივიდეს სტუმარი და ცოტა ისეთი არის, მაგრამ რავი ერთმნიშვნელოვანის არ ამავს, ახლა ყველა ერთმანეთს ვიცნობთ. ბოლოს და ბოლოს პასპორტში წერია, იქ პირადობის წარდგენა აუცილებელი, რომ ნუ იქ აური ხარ, გორდელი ხარ და ეს და შეიძლება ამის ხარჯზე შეიძლება, ხო რა თქმა უნდა შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის მაინც ვის ადგილობრივები ვართ. ზან კარგი იქნება და რა ვიცი, ბევრი სურვილია სოთაშორის ამაზე არის საუბარი და ერთმნიშვნელოვნად მე მიჭირს, იმიტომ ეს მაინც ყველაფერი არის კომპიუტერზე და ამაზე ხო ავტომატური ამაზე არის კამერებით იღებენ და თუ არ იქნება ოფიციალურად. ხო, ოფიციალურად პირადობით შეიძლება ამის და ოპერატორს უნდა ენდოთ და რა ვიცი, თუ კი ყველაფერი ის არის. მე ამნაირი ასე წარმოვიდგენი ამ პრობლემის გადაწყვეტა, სხვანაირად რა ვიცი, ახლა მესმის რომ ყველაფერი არის აი ამაზე და მარტო მისთვის ჩვენაი კულტურული ზონების ხვევიც ხო არის არა და იმათაც არის ამნაირის ექნება თავისთავად წადი. მე ახლა რახან ვამთავრებ საუბარს კიდე რამოდენიმე პრობლემა, მე ეს არის გაზიფიკაციის პრობლემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და შეგვიდა მე რომ რაღაცა იქნება წისვლა. არის ამას უკვე ემატება ინტერნეტის და ეს ტელევიზიის კაბელები არ არის ახლა, ინტერნეტი არის საერთო ინტერნეტი, მაგრამ ტელევიზია მე რომ ვკითხე იმათ ხარის ვერ შემიძლია და მე არ დავაყენე შემდგომის. ახლა პრობლემა იმაში არის, რომ აქ მაქთისატი იყო და რაღაც გვეყენეს მაქთისატი და რაღაცა ვიჭერდი საინტერესო არხებს და იმას. ახლა ეს მაქთისატი არ არის. მე მაგათა სპორტი მიყვარს და სპორტულ არხებს საერთოდ ვერ უყურებ. თითიშება პირველ არხზე და სეთობოქსებით ვერ იდებთ. სეთობოქსი არაჩვენებს და ეგ არის პრობლემა. ჩვენ რეგი ჩვენთან არაჩვენებს. ზედაგორში ახლა რაღაცაც კი არის, ზედაგორში მაშა ჩვენა ჩვენ უბანში არაჩვენებს ციფრული სახელმწიფოს. ხო, ახლა ინფორმაციის ეს და ახლა ამ შემთხვევაში გამოსავალ აი ნოღაიცი თქვენ ხო უფრო დაბლობი ადგილი გამორიცხული, ახლა ეგ რაჩვენებს ჩვენთან არაჩვენებს, ჩვენ უფრო მაღალზე ვარ. ახლა ზედაგორში მე ვიცი რომ ციფრული მოწყობა არის, მაგრამ აი მეგობრებს ჩემი უბნის პრობლემას და ახლა არის რა თქმა უნდა ყველას გვაქვს ეს სატელიტური, მაგრამ სატელიტზე სპორტული ხედა რაც ესენი ითიშება, იმიტომ რომ არ შეიძლება მე სატელიტით გავცელება. და გაზეფიცირების შესახებ რა იმყოფება? გაზეფიცირების შესახებ რომ ეს ახალი კონტრაქტი არის დადებული სოკარ ჯორჯიასთან, ანუ ზუსტად სახელწოდება არ მახსოვს და შემოდგომიდან დაიწყება ესე კონტრაქტების დადება მიმართულებებზე, ასე ვთქვა და ნერმა ბძანა რომ
აი თქვენ მიმართულებაზე მე დაინტერესებული ვარ, პირადადაც ვარ დაინტერესებული თქვა ეს, იმიტომ რომ სასტუმროები არის ტურისტული საერთოდ და გაზი აუცილებელი არის ნორმალური მოქმედებისთვის. და ყველანაირად შევესწრები, რომ პირველ რიგში მოხდეთ და განწყობა როგორი გაქვთ თქვენ და სოფელში როგორია? ეხა ჩვენ კი აი ჩამოვაყალიბეთ თემები, საკითხები, რომელიც სოფლის საჭიროებებშია. ყველა ადამიანს ალბათ ინდივიდუალური აქვს ცხოვრების მიმართ. ჩვენ სოფელს საერთოდ მე შედარებით უყურებ ყველაფერს ნანი. აი ჩვენ სოფელს ახლა ამით პრიორიტეტი რომ კანიონი არის, რაღაც დასახმების ახალი ის არის მეზობელი სოფლები, სადაც არ არის ხო ასე და ჩოულებრივი იგივე მააპაპო რაღაცა იგივე ყანა და რაღაცები და აი მათ შრომობს ხალხი და იგივე საქონელი და რაღაცა. ახლა ჩვენთან ეს არის პრიორიტეტი. მაგრამ თუ ეს რითაც სარგებლობს ხალხი აი ზოგი თავისთვის დასახმებით ახლა ვინც მასში არის თვითონ ვიზიტორ სახლში და თვითონ რეინჯერებად მუშაობენ ისინი დარჩებიან თავისთავად მაგრამ ეს არის რამდენიმე თქვათ 10 ადამიანი ან შეიძლება 15 მაგრამ ძირითადი massa აი ამ თვით დასახმებით არის და თუნდაც იმით რომ თქვათ ეს კომერციული ცენტრები გადაინაცვლებს იქეთ კანიონისკენ და ეს სოფლის ცენტრი მოიშლება თავისთავად ვიციქანია და ეს იგის დაზარალდება ხო ელემენტარული არის. ანუ და ამით აქცენტი უნდა გაკეთდეს მაქსიმალურად სოფლის ცენტრების მოსახლეობის დიახ მოსახლეობა შემოსავალი რო აქვს აი თავითვით დასაქმებით ორზე ეს დამაგრებულია სოფელში ცხოვრებს შვილებს იყოლიებს და რაღაცა პერსპექტივა რო ექნება და არის ახლა პატარნიშნები რომ ჩვენი სოფელი ახლა დიდი არა მაგრამ ბერ სხვა სოფელთან შედარებით ბავშვების რაოდენობა სკოლაში არის ასე თუ ისე ახლა ეს საერთოდ ახლა პრობლემა არის ძირითადად ასეთია მიდგომა. არსებული ცენტრები გაძლიერდეს, მოწესრიგდეს, მათ შორის როგორც ზედაგორდის, ასევე ქვედაგორდის, ეს ასე ვთქვათ, ძირითადი ცენტრები, ლოკაციები, რომელიც არის ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული და კომერციული. ასე ვთქვათ, აუცილებლად უნდა აღნიშნო კიდე რომ ეს არ გამოვიდეს, რომ გამგეობის შენობა არის სავალალო მდგომარეობაში. ახლა თვითონაც ცდილობენ, რა თქმა უნდა, გამგებელდეს, მაგრამ არ მოხერხთ ამის, სოფელში არ არის შეკრების ადგილი. აი ახლა ზაფხულია და ჯერ ზასიცხეში დადგომა ისედაც არ არის სასიამოვნო და საუბარი ფეხზე დგარი საუბარი როგორ სასიამოვნოა და აი რომ მოვიდეს თომარი კიდე ხელისუფლებიდან კიდე ოპოზიციიდან კიდე ხელოვანი მოვიდეს იმ ადგილი არ არის რომ სადმე საზოგადოება შეიკრიბოს და ხო ეგ არის არანორმალური სიტუაცია დიახ და გაქვთ თუ არა ხა იმედი რომ აი ჩვენ დავასრულებთ ამ შეხვედრას და დაინტერესდებიან ადამიანები უპირველესად ხელისუფლების წარმომადგენლები და ჩვენ დავიწყებთ ამ საკითხების ადვოკატირების პროცესს ასე ვთქვათ მივცემთ იურიდიულ მიმართულებას და როგორი მოლოდინი გაქვს და განსაკუთრებული მოლოდინები ხა არც იყო იმის მოლოდინი რომ ეს ყოველთვის ყველაფერი გაკეთდეს აი დღეს ან ხვალ ან უცებ უბრალოდ უბრალოდ საკითხი დგას იდგა კიდევაც დგას და გავააქტიურეთ იმისთვის რომ რაღაცა იქნეს ყურადღება და დროთა განმავლობაში ეს საკითხი მოძრა ხა რაც ახლა პრობლემატური არის და რაც ასე ვთქვათ იქ აწუხებთ ეს არის ამ კანიონის გზის მიმართულებების გადაწყვეტა და კარიერი თავისთავად კარიერის შესწავლა მისი მოქმედები ზემოქმედების შესწავლა უსაფრთხოების გარანტიები თავისთავად ადგილდება და თუ მაინც და მაინც გადაწყვეტენ ეს ექსპერტები იცენ კი არაფერი აი გარანტიები რომ გაიცეს რომ თუ კი რამე მოხდა და ვინმე რო გარანტიები იმას ნიშნავს რომ აუნაზავდეს ამ ადამიანს დიდი მადლობა ბატონ დემეტრი მადლობა რომ გამოძებნეთ დრო სპეციალურად გორდიდან მობრძანდით ჩვენთან ამ თემებზე სასაუბროდ კი გისურვებთ წარმატებებს და მადლობა სულხდი აუდიტორიას ყურადღებისთვის ჩვენი სტუმარი გახლავთ დიმიტრი კვაბზირიძე გორდის მკვიდრი კიდევ ერთხელ გმადლობთ და მადლობა თქვენი ყურადღებისთვის ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე